როგორც დაგვპირდით, გეტყვით ახლა იმ ორ მომხმარებელზე, რომელიც ფასის გამო დარჩა ჩვენგან უკმაყოფილო. ყველა საქმე თავისებურად ფასდება, ისევე როგორც ყველა ნივთს აქვს თავისი ღირებულება და შესაბამისად ყველა ობიექტი არის ინდივიდუალური და საჭიროებს ინდივიდუალურ შეფასებას. და როდესაც საქმე გვაქვს რემონტის შემდგომ დასუფთავებასთან და ამას ემატება ის, რომ ეს არის დიდი ობიექტი, ამას ემატება ის, რომ არის ძალიან ცუდი და ჭუჭყიანი ნამუშევარი და შრომატევადია ძალიან. არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ რაღაც მიზერულ თანხებში იქნება გაკეთებული ეს საქმე. და ამასთან ერთად, როდესაც გვინდა რომ ხარისხიანი მომსახურება იყოს გაკეთებული, ასე რომ კონკრეტულად შეუძლებელია შორიდან რომ ვთქვათ ზეპირად რა ღირს ესა თუ ის მომსახურება, რამდენი იქნება ამა თუ იმ მომსახურებაში და ამა თუ იმ ობიექტზე საჭირო გადასახდელი თანხა, ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველა ობიექტი არის ინდივიდუალური და საჭიროებს ადგილზე შეფასებას. დაგვიკავშირდით, მოვალთ, ვნახავთ, შევაფასებთ და შემდეგ შევთანხმდებით სასურველ დროზე.